Meuretele Sakartvelo sam regionshi Imereti Guria da Rajali Chomi khortsildeba Eurokavshiris mier dafinansebuli proekti Guriis Imeretis da Rajali Chomi samokhalako organizatsiata saerto forumi sakhmelpo martvelobis reformis sagzalo rukis monitoringistvis. Proekti khortsildeba sami partneri organizatsiis mier kulturo humanitaruli fondis sokhumi es aris tsamqvani da proektis autori organizatsia Mezarme Kalta fondi da Imeretis mkharis metsnier კავშირი სპექტრი. Დღევანდელი გადაცემა ეძღვნება ორ თემას. Პირველი თემა გახლავთ სახელმწიფო მმართველობის რეფორმა იმერეთის, გურიის და რაჭა-ლეჩხუმის მუნიციპალიტეტებში მონიტორინგიდან მონიტორინგამდე მიღწევები, ცვლილებები და გამოწვევები, ხოლო მეორე თემა რეგიონალური და პარტნიორობის ფორმის გაძლიერება და გაფართოება იმერეთის, გურიის და რაჭა-ლეჩხუმის მუნიციპალიტეტებში. Când vă zgâcneva ceașoaleba, mi-o informația robot mi-o შედეგებზე, ასევე მომავალ გეგმებზე პროექტის უშუალო მონაწილეების განმე მინდა წარმოვიდგინოთ ისინი. Თეა თორინავა, გახლავთ პროექტის კოორდინატორი, გურანდა გვანცელაძე, გახლავთ პროექტის ასისტენტი იმერეთის რეგიონში, პროექტის ასისტენტი არის რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში ანჯელა ჩიხლაძე, ხოლო პროექტის ასისტენტი გურიის რეგიონში გახლავთ თამარ მოსეშვილი. Primul შეკითხვა მინდა დაუსვა ქალთეას და როგორ მიმდინარეობდა ეს პროექტი საერთოდ და ვიდრე საერთო მოწოდა გააკეთოთ ბატონო თეა ამ პროექტისა. Ეს დაწყებიდან გასულია უკვე წელიწად ნახევარზე მეტი და მიღებული აქვს საკმაოდ ბევრი პოზიტიური შედეგი. Primul rikshi ეს არის ის რომ შეიქმნა სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციის საერთო ფორუმი, რომლის შემადგენლობაშიც შევიდა 16 არასამთავრობო ორგანიზაცია, 8 სამიზნე მუნიციპალიტეტიდან, როგორც უკვე ახსენეთ. Ეს ფორუმი გახდა ერთგვარი ძალიან მნიშვნელოვანი მექანიზმი იმისათვის, რომ მომხდარიყო ამ საჯარმართველობის რეფორმის მონიტორინგის განხორციელება. Ფორუმის წევრებმა სხვადასხვა ტრენინგების მეშვეობით მიიღეს საკმაოდ ღირებული ცოდნა სხვადასხვა საკითხებზე, რამაც მათ მისცა საშუალება ადგილებზე თავიანთ მუნიციპალიტეტებში განხორციელებინათ სხვადასხვა აქტივობები. Ეს არის იგივე საჯარო მართლობის რეფორმის მონიტორინგი, ასევე ადგილობრივი საჭიროებების შეფასება. Ეს არის მათ მიერ განხორციელებული მცირე პროექტები, ჩვენი მცირე გრანტების programis hardacerit. Am etapistuis, să mi-am dat niște norm, ceatare bulie, monitoring și sami etapi, achedan ucue, șemușale bulie, dacă am utsemulia, dori, se tocat consolidere bulie, angari și monitoring și saheba, teberulis tveși, am atlis teberulis tveși, cam curți eu, dar monitoring și sami etapi, am organizație de ceartul lobit, romanat să mă ocuța să șoaleba, și voi pase bine, პირველი და მეორე მონიტორინგის შედეგად შემუშავებული რეკომენდაციების განხორციელების პროცესი. Აქვე მინდა აღნიშნო, რომ უდიდესი შედეგია პროექტის ის, რომ ყველა მუნიციპალიტეტში შეიქმნა სამუშაო ჯგუფები, რომლებიც წარმოადგენენ ერთგვარ მექანიზმს, თანამშრომლობისა და კოორდინაციის მექანიზმს ადგილობრივ თვითმმართველობასა და სამოქალაქო საზოგადოებას შორის. Ამ ჯგუფების მიერ შემუშავდა სამოქმედო გეგმები ელექტრონული მმართველობის სისტემის გაუმჯობესების მიზნით და აღსანიშნავია ის, რომ ეს ყველა მუნიციპალიტეტის სამუშაო ჯგუფის მიერ შემუშავებული გეგმა განხილული და დამტკიცებული იქნა საკრებულოების მიერ. Სამუშაო ჯგუფებს ასევე აქვთ შექმნილი დეტალური ადვოკატირების სტრატეგიები და სწორედ მათი, ესე ვთქვათ, აქტიური ადვოკატირების კამპანიის შედეგად მოხდა არაერთი იმხარვეზის და პრობლემის მოგვარება და გადაჭრა, რომელიც, ესე ვთქვათ, მონიტორინგის შედეგად გამოვლინდა. Მათ შორის არის დავუშვათ ის, რომ მუნიციპალურ ვებგვერდებზე მოხდა საჯარო ინფორმაციის განთავსების ხარისხის გაუმჯობესება. Აითვირთა ისეთი ინფორმაცია, როგორიცაა ბიოგრაფიები და საკონტაქტო ინფორმაცია საჯარო მოხელეთა შესახებ. Ასევე 2021 წლის ბიუჯეტში მოხდა თანხების გამოყოფა ადმინისტრაციული შენობების შესასრულებთან პანდუსების მოწყობისთვის.
ჯორის მაგალითად მუნიციპალიტეტში გამოიყო თანხები მონაწილეობითი ბიუჯეტის დანერგვის კუთხით. Სამუშაო ჯგუფის მიერ ასევე შემუშავდა საჯარო მოხელეთა ეთიკის კოდექსი და ვანის მუნიციპალიტეტში მოხდა პირველად ამ კოდექსის ასე ვთქვათ საკრებულოს მიერ დამტკიცება და ვანი ამ კუთხით არის პირველი მუნიციპალიტეტი იმერეთის რეგიონში და ესეც უდიდესი შედეგია. Სხვა მუნიციპალიტეტებიც ამ ეტაპზე აქტიურად მუშაობენ ამ დოკუმენტების შედგენაზე და შექმნაზე და ასევე მუშაობენ ანტიკორუფციული გეგმების შემუშავებაზე. ფორუმის წევრმა 16-მა ორგანიზაციამ საკმაოდ წარმატებით განახორციელა მცირე პროექტები ჩვენი საგრანტო პროგრამის ფარგლებში და ამ პროექტებმაც ხელი შეუწყო იმას, რომ ბევრი ხარვეზი, რაც გამოვლინდა მონიტორინგის შედეგად, მოგვარდა, ესე ვთქვათ, დიდი წვლილი მიუძღვნის ამაში ამ პროექტებს. თებერვლის თვეში ჩვენ გამოაცხადეთ საგრანტო კონკურსის მეორე ეტაპი და ამ ორგანიზაციებს ფაქტიურად აპრილისთვიდან მიეცემათ საშუალება დაიწყონ ისევ ახალი პროექტების განხორციელება. Ესეც დიდი შედეგია პროექტის. Ასევე აქვე მინდა აღნიშნო, რომ ხონის მუნიციპალიტეტში ამ ეტაპზე მიმდინარეობს აქტიურად ელექტრონული პეტიციის სისტემის დანერგვის პროცესი. აი, 31 მარტს ხონის საკრებულოს ხდომაზე იქნება გატანილი ეს საკითხი და ფაქტიურად ცვლილება, შესაბამისი ცვლილება შევა რეგლამენტში და ფონდის ოხუმი, ესე ვთქვათ, ჩააშენებს ამ სისტემას უკვე მუნიციპალიტეტის ვებგვერდზე, რაც მისცემს მოსახლეობას იმის საშუალებას, რომ შეიტანონ ელექტრონულად პეტიციები მათვის მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით, რაც მათ აწუხებთ და ელექტრონულად მისცემ, ესე ვთქვათ, მიეცემათ საშუალება ელექტრონულად მისცემ ხმა. Ასევე უდიდესი შედეგი პროექტის არის ის, რომ პროექტის ფარგლებში გამოვლინდა დაინტერესებული ჯგუფები ყველა მუნიციპალიტეტში და აქედან 14 ჯგუფი უკვე დარეგისტრირდა პროექტის ფარგლებში, როგორც სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაცია და მათთვის ცალკე მოხდა ტრენინგების ორგანიზება. Ეს იყო რეგისტრაციის საკითხთან დაკავშირებით ტრენინგი, ეს იყო ტრენინგი პროექტების შემუშავების თემაზე და ასევე ადვოკატირების თემაზე. ამ ეტაპზე, აი, პროექტში ეს არ იყო ჩადებული, მაგრამ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ მხოლოდ მათი დარეგისტრირება და მათი, ესე ვთქვათ, უნარების და ცოდნის ამაღლება არ იყო საკმარისი, რადგან ესენი, როდესაც იქმნება ორგანიზაცია, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის განვითარდეს და ამისთვის, რა თქმა უნდა, საჭიროა გარკვეული თანხები. ამიტომ ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ მათთვისაც, ესე ვთქვათ, გამოგვეცხადებინა საგრანტო კონკურსი და მიგვეცა მათთვისაც საშუალება, გადაედგათ, ესე ვთქვათ, პირველი ნაბიჯები, განეხორციელებინათ თავიანთ თემებში სხვადასხვა აქტივობები და რაც მათ დაეხმარება, შეიძინა გარკვეული ბეკგრაუნდი იმისათვის, რომ მომავალში მიმართონ სხვა დონორ ორგანიზაციებსაც და შეძლონ განავითარონ თავიანთი ორგანიზაციები და უფრო აქტიურად, ესე ვთქვათ, ჩაერთონ ადგილობრივი თემების განვითარებაშიც. იმერეთის რეგიონში მიმდინარე პროექტის შესახებ ინფორმაციას მოგვაწვდის ვინანდა კონცელაძე. მოგესალმებით ყველას. აი, ამ პროექტის ძალიან ისეთი საკმაოდ დიდი მიმართულება არის რეგიონალური პარტნიორობის გაძლიერება. განსაკუთრებით იმერეთის რეგიონში იყო ეს ძალიან სპეციფიური საკითხი იმ მუნიციპალიტეტებში, სადაც ჩვენ ვმუშაობთ. ეს არის ხონი, თერჯოლა, ვანი, ბაღდათი, სადაც ფაქტობრივად სამოქალაქო ორგანიზაციები არ არის აქტიური და თუ არის რეგისტრირებული, არ არიან აქტიურ ფაზაში. ამიტომ ამ მუნიციპალიტეტში ამ კუთხით მუშაობა ძალზე მნიშვნელოვანი არის და ვთვირებთ შედეგიც გამოიღო, იმიტომ რომ იქ უკვე არსებული ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების მცირე პროექტების ფარგლებში, რომელიც ორგანიზაციის მიერ ამ პროექტის მსვლელობისას დაფინანსდა, გამოიკვეთა ისეთი კარგი სანციატო ჯგუფები და შეიქმნა სანციატო ჯგუფები, რომლებსაც უკვე შემდეგ გაუჩნდათ სურვილი დარეგისტრირებულიყვნენ და მუნიციპალიტეტში
უფრო მეტად აქტიურად განიცდით თავიანთი საქმიანობა. Კონკრეტულად ამ ჩვენ 4-3 მუნიციპალიტეტში დარეგისტრირდება არასამთავრობო ორგანიზაცია. ესენი არიან ძირითადად უმეტესად ახალგაზრდები, მაგრამ არის შერეული ჯგუფებიდან კომპლექტირებული არასამთავრობო ორგანიზაციები. Ისინი ფაქტობრივად, როგორც გითხარით, აქტიურად იყვნენ ჩართული ჩვენს წინა პროექტებში და იქ წამოვიდათ ის იდეა, რომ რეგისტრირებული იყვნენ, მეტი საქმე კეთებინათ და რაც მთავარია, კარგი არის, აი ჩვენ უკვე მათი შექმნის დროს ყველაფერში აქტიურად ვიყავით ჩართული და ისინი ცდილობდნენ რეგისტრირების დროს აიღოთ მრავალმხრივი მიმართულებები. Იმიტომ რომ რაც შეიძლება ფართე სპექტრით შეძლონ მუშაობა და არ იყვნენ რაღაც კონკრეტულ ჩარჩოებში ჩამჯდარი და მეტი გააკეთონ მუნიციპალიტეტის თუ თავისი კონკრეტული ქალაქებისთვის. Ეს არის ძალიან ისეთი მრავალმხრივი მიმართულება, როგორც დავშოთ ეკოლოგია, ეკომიგრანტების კუთხით მუშაობა, აქ არის შიშონპირები, სოციალურ დაუცველების სხვა მოძღვრადი ჯგუფები, არის გენდერული თემატიკა აქ არჩეული, ასევე სამოქალაქო საზოგადოების თვითშეგნების ამაღლების კუთხით მუშაობას გეგმავენ. მინდა ისეთ კონტექსტი გავაკეთო, რომ ეს ორგანიზაციები ფაქტობრივად ძალიან საყრდენი გახდება მუნიციპალიტეტის თვითმართველობებისთვისაც კი. იმიტომ რომ აი მაგათაც ჩვენთან უკვე სანიციატო ჯგუფებში არიან შესული უკვე ესე რომ ვთქვათ ჩვენი ძველი პარტნიორი ორგანიზაციები და იქ წამოვიდა ინიციატივები, რომ ეს ახალი შახლად შექმნილი ორგანიზაციებიც გაერთიანდნენ იმ სამუშაო ჯგუფებში, რომლებიც შემადგენლობა ძირითადად თვითმართველობის წევრები არიან, რადგან ისინი უკვე ხედავენ იმას, რომ ბევრ საკითხში ადგილობრივ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს შეუძლიათ დაეღდნენ ბევრი საკითხი მათი დახმარებით გააკეთონ და მუნიციპალიტეტის სასარგებლო ნაბიჯები გადადგან. ამიტომ ის რომ დავუშვათ იმის მიღმა, რომ ჩვენ ვხავდა ძველი პარტნიორი ორგანიზაციები, რომ პროექტის ფარგლებში ამ ორგანიზაციის ჩამოყალიბებასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა და რომ ძალიან დიდი შედეგი არის და კარგი რესურსი იქნება პროექტის შემდგომ, რაც დარჩება მუნიციპალიტეტს. Და როგორი იყო პროექტის მიმდინარეობა რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში? საინტერესოა ქალდონა ანჯელა ვთქვით. Მეწარმე ქალთა ფონდი საქართველოს მუნიციპალიტეტში მუშაობს აღნიშნული პროექტის ფარგლებში აქტიურად. Მინდა აღნიშნო, რომ აღნიშნული პროექტის ფარგლებში დაგეგმილი იყო, როგორც აღნიშნეს ჩემმა კოლეგებმა, ახალი ორგანიზაციების შექმნა, რასაც წინ უსწრებდა ადგილობრივ პარტნიორ ორგანიზაციებთან კონსულტაციები, რადგანაც წარმოგვეჩინა ის ლიდერები, რომლებიც შემდეგში შეძლებდნენ ახალი ორგანიზაციების დაფუძნებას და შემდეგ იმ საჭიროებებზე მუშაობას, რომელიც ადგილობრივ დონეზე იქნებოდა გამოვლენილი. Მინდა აღნიშნო, რომ მუშაობის პროცესში გამოიკვეთა ცაგერსა და ამბროლაურში ორ-ორი ჯგუფი, შესაბამისად დაფუძნდა ორი არასამთავრობო ორგანიზაცია ცაგერის მუნიციპალიტეტში და ორი არასამთავრობო ორგანიზაცია ამბროლაურის მუნიციპალიტეტში. შესაბამისად, სანამ ორგანიზაციები დარეგისტრირდებოდა, როგორც პროექტის კოორდინატორმა ისაუბრა, ჩაუტარდათ მათ ტრენინგები, როგორ უნდა მომხდარიყო წესდების შემუშავება, რეგისტრაციის პროცესები და ჩვენ პროექტის კურატორი ორგანიზაციები ვცდილობდით, რომ მათთვის ქუცია შესაბამისი კონსულტაციები წესდება ყოფილიყო მომზადებული შესაბამისად, რომ რეგისტრაციის პროცესზე დახარვეზე არ მომხდარიყო შესაბამისი დოკუმენტის და ყველა აღნიშნული საკითხი იურიდიულად მოწესრიგებულად შევეცადეთ, რომ დროში გაწერილად შეგვექმნა მათთან ერთად. Როგორც უკვე აღნიშნეთ, 4 ორგანიზაცია არის შექმნილი და წესდების ფარგლებში გაიწერა მათი მიზნები და ამოცანები. შესაბამისად, აღნიშნული ორგანიზაციები იმუშავებენ როგორც ადგილობრივი სამოქალაქო ორგანიზაციების გაძლიერების თვალსაზრისით, ასევე იმ საჭიროებების გამოვლენაზე, რომელიც ადგილობრივ დონეზე მოსახლეობას აწუხებს, გენდერულ თანასწორობის საკითხებზე და აგრეთვე იმ საკითხებზე, რომელიც ზოგადად აქტუალურია 21 საუკუნეში. მოგეხსენებათ, რომ ცაგერი და ამბროლაური საკურორტო მხრივაც გარკვეულწილად ამ მხრივაც მუშაობს და ეს სეგმენტიც ჩასმულია შიგნით ამ მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ეს მრავალმხრივი პროფილური მონაცემი მათ მისცემთ შესაძლებლობას, რომ განახორციელონ ძალიან ბევრი ნავისმომცველი პროექტები, რომელიც ხელს შეუწყობს ადგილობრივ დონეზე მათ გაძლიერებას და შესაბამისად იმ საჭიროებების გადაწყვეტას, რომელიც წარმოჩინდება ეტაპობრივად აღნიშნულ მუნიციპალიტეტებში.
Agrătoare mundea tucarăm, agnișnului proiectii sunt tavar miza, sarți armoat gândă ahali organizație bișecna, pirikit e sari se ertuari bițki imisarăm, radganat amrba municipalite, ci gerk ideu satana dotone ziara izga amitare buli, sa un calco sectori, sa actual Europa, activ Europa, mehoșet poliții sa gresa da amprul la urskuli spokam, martule, vici un municipalite, vici ara, simdenat, havali proiecte birom, se guzumul meu cos, prava o prietu, cu atisa ceruie pe birul meu, s-a adgălă prin Donezii, iar se pot și să vă amisă de proiecte, hel suțhov, s-a mucat cu sectorii, scațliere, bas, dar și component, i romăi ce hlau, acum mă organizația în ceasul așa și mi-i cântați, adgălă prin Donezii, dar pina se biscutri. Este ține grante, viți, hel și-am zbobii, cneva, mati, cațliere, viste, gamitare, viste, toa să zresit. Acum mi-am dat un șnorom, adgilobriu partnerii organizației BIR, în tânăt supe, meorițele, iar ce un act e urat mușa, au tac mișnului proiect din spatele și m-a dus eu în tahmare pas, rom, ahali proiecte, vis, admotgenis proces și garbeului, mi-a martule pe bimiscen, rad sta ca și rebulii, cneva, sa gea martule lobis reporis, ca hoțiile biscutri, da hel și eu scops, sa grisa da ambrola obis municipalitetis, efectian obis, cam cirua obis, da inclusiv obis, care scri sa maglebas, da escola peri, picrop sa bolojam și mocțem sim ședex, ristuisați concretul la tahnișnului proiecte, aris, mi-a martule. Imereți să dar aici am ești comis regiune biscardă, rugă să cu aveșnet proiectii monetele obda gurii se regionii, romi să asistente ca zandă biți care au dat amărta. Tu și există pe gurii ambet, în dinare, s-a mușa o procesi și așa. Gurii se regionii este. Cam orice o regionii a sacatul o șimitru, țalian țlierii, da, pomierii, ara sunt o rugă sectorii. Romelic, uitați de voda, ce le-am scăpat, m-am luat și tot, că este ce-i partnerul meu, nu-i zvaria, nu-i zvaria, nu-i zvaria, nu-i zvaria, sacmul de digamot, televiz, tatidi, se rog, cu tradiție, mi se mcone, ara sunt o rogă organizație, mi l-am luat și aftul, iar iar rogul, s-a atât lucrurile probleme, mi scădat cu tăia și asta, vezi, ai tăia și rogul, proiecte și un ație le-o pe stalian, de digamot, stile, pacă, nici nu e. Solet, am is sa putorile, iar romat, mier, șecmi, sacmianu, va sacmul, tadebiti, rezonanția, psa zogadoiba și de asta tuit sa zogadoibis zarumat că nu-ți interesim ce te ba, tuit o mai ceai banari am sa cum ea nu ba și cam e cine un inițiative și e până organizație vita, e sa economis ne vita. Ne picro pro tundați amis nateli magalit, iar ori vei ce am să urat ori municipalitate și rogoricaris lanci hutisa, da, o zubeți municipalitate și ai am dor tulim, am denuiz pe miocitski, cam o cita sa inițiative o cipe, pe romule, ma stai sa desmosa, Pritun ce am mâncat în vizite, pe locul tahmare, bude nu știu ce vă bolă de mine. Tundați în mahal, fi în soplep și în bravo și în urcea ce vi se da se simte că sunt atâia este proiecte, romnițe, că am imaginare, o să ne-am plăt sau că sunt așa o leva în omatuis, helișeț, o ce am mâncat în vizite, pe locul dar se bule, organizația, mie văd în felii rigi, ასე თუ სწორი გზები და ორიენტირები ორგანიზაციული განვითარებისათვის მე პირადად მონაწილეობდი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში ჩვენი კურატორი ორგანიზაციების საქართველოს სასოფლო დარბაზისა და ლანჩხუთის განვითარების ფონდის მიერ ორგანიზებული ორი ორგანიზაციის საზოგადოებრივ ხელშემწყობელს სემინარებს ისინი აბსოლუტურად უსასყიდლოდ ეხმარებიან ამ ორგანიზაციებს და უზიარებენ თავიანთ დიდ გამოცდილებას, როგორ ჩამოაყალიბონ სწორად პრობლემა, როგორ დასახონ სწორად გზები, როგორ დაიწყონ თანხების მოძიება, თანამოზიარეების და მოაზრეების მოზიარება. Და მე ვფიქრობ, რომ ასეთი მძლავრი ორგანიზაციები, როგორიც არის ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები, ლანჩხუთსა და ოზურგეთში ძალიან ბევრი კარგ საქმეს გააკეთებინებენ ამ ახალშექმნილ ორგანიზაციებს. Უბრალოდ თვით ახალგაზრდა თაობას გაუჩნდა ინტერესი, თვითონ წამოწიოთ თავიანთ თემებში, რასაც ხედავენ პრობლემები და სწორედ აი ამ ჩვენი პერიოდები და აი ამ არსებული ორგანიზაციების ხელშეწყობით მე ვფიქრობ ისინი კიდევ უფრო გააძლიერებენ სექტორს და ჩამოყალიბებიან როგორც თანამედროვე მოაზროვნე სამოქალაქო საზოგადოება.
ძუდა საოტელეფონო მოიწმინეთ უკვე ორგანიზაციების კლუბის წარმომადგენლებს, მაგრამ როგორც ამოთავშეთ, ამ პროექტში ჩართულები იყვნენ პარტნიორი ორგანიზაციები, რომლებიც აქტიურად იყვნენ ჩართული და მოთვალისწინებული ამ პროექტის საქმიანობაში. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოგვუსმინოთ მათ რეგიონების მიხედვით. ახლა შეგვიძლია მოგვუსმინოთ იმერეთის რეგიონს. გურიის, იმერეთის და რაჭა-ლეჩხუმის სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციის საერთო ფორუმი საჯარო მმართველობის რეფორმის საგზაურობის მონიტორინგის მიზნით ფარგლებში ბაღდათის მუნიციპალიტეტში ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ჩატარებული მონიტორინგის შედეგად გამოიკვეთა საჭიროებები, რისი სრულყოფას ეფექტურს გახდიდა მუნიციპალიტეტის საქმიანობა სხვადასხვა მიმართულებით. ამის შემდეგ მუნიციპალიტეტში შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, რომლის ხელმძღვანელადაც ამირჩიეს მე. ჯგუფი დაკომპლექტებული არადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციისაგან, მერიისაგან და საკრებულოს წევრებისაგან, ასევე რესურს ცენტრის წარმომადგენლებისაგან. შედეგად ჯგუფმა შეიმუშავა ერთობლივი სამოქმედო გეგმა, რომლის დამტკიცებაც მოხდა საკრებულოზე და მოიცავდა ითვალისწინეს მუნიციპალიტეტის ეფექტიანობის გაზრდას სამი მიმართულებით. ეს არის პირველი, ადგილობრივი მმართველობის გამჭვირვალეობის ხელშეწყობა, მეორე ეფექტიანობის გაზრდა და მესამე ინკლუზორების გაზრდის მიმართულება. პირველ შემთხვევაში გულისხმობთ მუნიციპალიტეტის ვებგვერდის განახლებას და საზოგადოების ინფორმირებულობას საიტის გაზრდილი ფუნქციონალური მონაცემების შესახებ, რაც თავის თავში მოისაზრებს სპეციალისტის გადამზადებას, რომელიც უზრუნველყოფს ვებგვერდის ადმინისტრებას და მათ შორის ყველა საჯარო ინფორმაციის საიტზე ეტაპობრივად განთავსებას. ასევე ანტიკორუფციული ზომების მიღებას, კერძოდ ეთიკის კოდექსის შემუშავებას და დამტკიცებას და ვებგვერდზე ატვირთვას, ასევე ცხელი ხაზის დანერგვას და მისი მუშაობის ტექნიკურ უზრუნველყოფას. მეორე შემთხვევაში მუნიციპალიტეტის ეფექტურობის გაზრდასთან დაკავშირებით გულისხმობთ პერსონალის გადამზადებას და კვალიფიკაციის ამაღლების სტანდარტიზაციას, რაც თავისთავში გულისხმობს მუნიციპალიტეტის თანამშრომლებთა შეფასებას, საჭიროების გამოვლენას, რათა დადგინდეს საჭირო ტრენინგებისა და კვალიფიკაციის ასამაღლებელი კურსების ნუსხა და შეიქმნას ცალკეური სამსახურებისა და განყოფილებების მიხედვით მოხელის განვითარების გეგმა. ასევე მეტი საჯაროებისთვის ვებგვერდზე განთავსდეს მუნიციპალიტეტის მერთა და საკრებულოსთან მიღების საათებზე შესახებ ინფორმაცია. მესამე შემთხვევაში ინკლუზიურობასთან დაკავშირებით გულისხმობთ გადაწყვეტილების მიღების პროცესში მოქალაქეთა ჩართვას, რაც გულისხმობს მოწყვლადი ჯგუფების საჭიროების კვლევას და მოქმედი სოციალური და ჯანდაცვის პროგრამების თაობაზე მოსახლეობის კმაყოფილების კვლევის ჩატარებას. მინდა აღვნიშნო, რომ სამუშაო გეგმით, რომელიც დამტკიცებულია საკრებულოზე, განსაზღვრულია კონკრეტული ამოცანასთან დაკავშირებით კონკრეტული შემსრულებელი და ვადები. მინდა აღვნიშნო, რომ სამუშაო ჯგუფი ნაყოფიერად ახორციელებს საქმიანობას, გვაქვს წინსვლა არაერთი მიმართულებით, კონკრეტულად დაიხვეწა მუნიციპალიტეტის ვებგვერდი, ყავს სპეციალისტი, რომელიც ახდენს ვებგვერდის ადმინისტრირებას და ასევე საიტზე ვახდენთ ეტაპობრივად ყველა საჯარო ინფორმაციის განთავსებას. ვებგვერდზე ხდება თანამდებობის პირებთან მიღების საათების ატვირთვა, ასევე დაინერგა მუნიციპალიტეტის ცხელი ხაზი. აქტიურად მუშაობთ მოხელის კვალიფიკაციის ასამაღლებელი გეგმის შემუშავებაზე. ჯანდაცვის მიმართულებით სამსახური ახდენს მოქალაქეების კმაყოფილების კვლევას, ამ ეტაპზე მუშაობთ ეთიკის კოდექსის შემუშავებაზე და გეგმავთ შემდეგ საკრებულოზე დამტკიცებას. შეიძლება ითქვას, რომ სამუშაო ჯგუფის ფორმატში უკვე დასრულებულია პროექტზე მუშაობა და მალე მოახდენთ ვებგვერდზე ატვირთვას, რათა თითოეულ მოქალაქეს შეეძლოს გაეცნოს და დამტკიცებამდე თავისი რეკომენდაციები შემოთავაზოს ჯგუფს. თერჯოლის მუნიციპალიტეტის საკრებულოსა და ფონდ სოხუმ შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი ჯერ კიდევ გასული წლის იანვარში გაფორმდა. ვფიქრობ, რომ ეს არის თანამშრომლობისა და ინიციატივების ახალი შესაძლებლობა, რაც შეეხება პრაქტიკულ ნაბიჯებს. ივნისში ჩამოყალიბდა სამუშაო ჯგუფი, რომელმაც უკვე გამართა 8 შეხვედრა და წარმატებული აქტივობები განახორციელა. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ სამუშაო ჯგუფი გაეცნო სხვადასხვა მუნიციპალიტეტების საქმიანობის პრაქტიკას, შემდეგ მათ სამოქმედო გეგმას და დაიწყო თერჯოლის რეალობასა და საჭიროებაზე მორგებული სამოქმედო გეგმის შემუშავება. სამუშაო ჯგუფის სექტემბრის შეხვედრა სწორედ ამ სამოქმედო გეგმის დახვეწას გულისხმობდა, ხოლო უკვე 5 ოქტომბერს მე, როგორც საკრებულოს თავმჯდომარემ, საკრებულოს აპარატს დავავალე შემუშავებული სამოქმედო გეგმის განკარგულების სახით მომზადება და საკრებულოს ბიუროს ხდომისათვის წარდგენა. უკვე 11 სექტემბერს თერჯოლის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომაზე აღნიშნული სამოქმედო გეგმა დამამტკიცეთ. ნოემბრის შეხვედრა კი ეთმობოდა დამტკიცებული სამოქმედო გეგმის აქტივობების განსაზღვრას და მსჯელობას, ასევე მონაწილეობით ბიუჯეტთან
დაკავშირებით. Მინდა აღნიშნო, რომ რამდენიმე აქტივობა უნდა განახორციელა სამუშაო ჯგუფმა. Მოახდინა თერჯორის მუნიციპალიტეტში არსებული სამი სოციალური პროგრამის მონიტორინგი და რეკომენდაციების გათვალისწინებაც. Კონკრეტულად რა? Მოხდა მონიტორინგი თერჯორის მუნიციპალიტეტში უსაკაროდ მცხოვრები ადამიანების ქირად გაყვანის პროგრამის. Ჩვენ გამოკითხვას ვახდენით პროგრამის ბენეფიციარებისას და მათი კმაყოფილების ხარისხის გარკვევას პროგრამასთან მიმართებაში. გაიგვა, რომ ბენეფიციარები პროგრამის ბადის გაზრდას ითხოვდნენ 6 თვიდან 1 წლამდე. ეს რეკომენდაცია უკვე გათვალისწინებულია და საკრებულოს სხდომაზე პროგრამის დამტკიცების დროს განისაზღვრა პროგრამის ხანგრძლივობა 1 წელი. Ასე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია მივიღეთ მარტოხელა მშობლის პროგრამასთან მიმართებაში. ბენეფიციარები ითხოვდნენ პროგრამის ბიუჯეტის გაზრდას და შესაბამისად წელს მარტოხელა მშობლებს ჩვენ 20 ლარით მეტი თანხით ვეხმარებით, ვიდრე ეს გასულ წელს ხდებოდა. Ასევე უკეთდება მათ შეღავათი არაფორმალური განათლების მიღების დროს და თუ სურვილს გამოთქვამენ მათი შვილები სხვადასხვა წრეზე იარონ, რა თქმა უნდა ეს საფასურის გარეშე მოხდა. ამხრივ აქტიური კომუნიკაცია მაქვს საქართველოს რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან და მათგან მივიღე წერილობითი დაპირება იმასთან დაკავშირებით, რომ მოხდება ვებგვერდის ფუნქციონალის დახვეწა სამინისტროს მიერ და თერჯოლის მუნიციპალიტეტი ჩაერთვება საპილოტო პროექტში ამ მიმართულებით. ასევე მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება თერჯოლის მუნიციპალიტეტისათვის მონაწილეობითი ბიუჯეტი. ამის შესახებ თერჯოლის მუნიციპალიტეტს აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლებას ნება უკვე გამოხატული აქვს საჯაროდ, უფრო მეტიც ბიუჯეტში თანხაც გამოყოფილია მონაწილეობითი ბიუჯეტისათვის და დარჩა მხოლოდ პროცედურული ნაწილი, რომელიც აპრილის ბოლოსათვის უნდა დასრულდეს საბოლოოდ. ფიქრობ, რომ თერჯოლის მუნიციპალიტეტში არსებული სამუშაო ჯგუფი საკმაოდ აქტიურად მუშაობს, კონკრეტული რეზულტატიც სახეზია და დაგეგმილი აქტივობებიც სწორედ დროში განსაზღვრულ ვადებში განხორციელდება. ვანის მუნიციპალიტეტის საჯარო მმართველობის რეფორმის დანერგვის მიზნით ვანის მუნიციპალიტეტში სამუშაო ჯგუფი ჩამოყალიბდა 2020 წლის ივნისში, კერძოდ პირველი სხდომა გაიმართა მიმდინარე წლის გასული წლის უბრალოდ 19 ივნისს. ვანის სამუშაო ჯგუფი შედგება 12 წევრისგან, მათ შორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წარმოადგენს 2 წევრი, მერიას 4 წევრი, არასამთავრობო სექტორს 2 წევრი, ხოლო 4 წევრი სამოქალაქო საზოგადოების სფეროს წარმოადგენელია. ჯგუფმა თავიდანვე ჯგუფის ხელმძღვანელი გახლავართ მე, თქვენი მონა მორჩილი, ვანის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე გიორგი ვანიაძე. ჯგუფმა თავიდანვე მიზნად დაიხსნა სამოქმედო გეგმის შედგენა და მისი ეტაპობრივი განხორციელება ვანის მუნიციპალიტეტში. ჯგუფი სამოქმედო გეგმა დაამტკიცეთ ვანის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომაზე 2020 წლის 9 სექტემბერს და მოკლედ გეტყვით რა მიზნებს ემსახურება ეს სამოქმედო გეგმა. პირველი მთავარი მიზანი არის ადგილობრივი მმართველობის გამჭვირვალების ხელშეწყობა, რომლის განხორციელების კუთხით უკვე გადადგმულია კონკრეტული ნაბიჯები. კერძოდ პირველი ამოცანა რაც იყო, ეს იყო მუნიციპალიტეტის ვებგვერდის განახლება და საზოგადოების ინფორმირება საიტის გაზრდილი ფუნქციონალური მონაცემების შესახებ. ამ კუთხით უკვე გაფორმებულია შესაბამისი ხელშეკრულება ვებგვერდის დიზაინის სპეციალისტთან, რომელიც მუშაობს აღნიშნულ საკითხზე და უკვე აპრილის თვეში, 2021 წლის აპრილის თვეში გვეხნება მუნიციპალიტეტის ახალი ვებგვერდი, რომელიცაც ეხება გაცილებით მეტი ფუნქციური შესაძლებლობები. იქ იქნება როგორც მომხმარებელთა ანუ საზოგადოების ინტერესები იქნება უფრო მეტად მორგებული, იქნება ონლაინ პეტიციების, ონლაინ შეკითხვების დასმის საშუალებები, აგრეთვე სხვადასხვა კუთხით იქნება ინფორმაციული ამომრჩევლობებზე, კერძოდ სამოქალაქო სექტორისთვის. მეორე მიზანი, ამოცანა, რასაც ემსახურება ეს მიზანი, არის ცხელი ხაზის დანერგვა და მისი მუშაობის ტექნიკური უზრუნველყოფა. ეს უკვე განხორციელდა და კერძოდ ვანის მუნიციპალიტეტის მერიაში და საკრებულოში დანერგილია ცხელი ხაზი, შეძენილია შესაბამისი აპარატურა და გამოყოფილია სპეციალისტი, რომელიც უკვე მუშაობს ვანის მუნიციპალიტეტის მერიაში. ანტიკორუფციული ზონების მიღება იყო მესამე ამოცანა. ამ კუთხით კონკრეტული ნაბიჯი გადავდგით, კერძოდ შემუშავებული იქნა ვანის მუნიციპალიტეტის საჯარო მოხელეთა ეთიკის კოდექსი, რომელიც დამუშავდა სამუშაო ჯგუფის შემდეგ საკრებულოს შესაბამის კომისიების მიერ და მისი დამტკიცება მოხდა ვანის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომაზე 2021 წლის 10 თებერვალს და ანიშნული კოდექსი უკვე ფუნქციონირებს ვანის მუნიციპალიტეტში. ამჟამად ვანის მუნიციპალიტეტის საკრებულოში მუშაობთ საკრებულოს წევრების ეთიკის კოდექსის შემუშავებაზე, რომელიც უახლოეს ხანში წარედგინება ვანის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დასამტკიცებლად.
მეორე ამოცანა, რასაც ემსახურებოდა ჩვენი სამუშაო გეგმა, იყო პერსონალის ადგილობრივი მმართველობის ეფექტიანობის გაზრდა, კერძოდ ამოცანა იყო პერსონალის გადამზადება და კვალიფიკაციის ამაღლების საკითხის სტანდარტიზაცია და თანმიმდევრული განხორციელება. Am cutchitat dagele mele, așa să vă mișe treningele, că am luat de asta, și eu mi-am dat șumul, da, cutchit, da, iugeci ca toalisti de bulia. Carla, mi se am oțana că e o municipalitate, e o informație, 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 e Ხონის მუნიციპალიტეტში საჯარო მმართველობის რეფორმის ხელშემწყობი ჯგუფმა საქმიანობა დაიწყო 2020 წლის ივლისის თვიდან. დაახლოებით უკვე ამ ჭრილში ჩვენ 8 თვეა რაც საქმიანობთ. მითხრა გითხრათ, რომ ჯგუფი დაკომპლექტებული არის 10 წევრით, მათ შორის წარმოდგენილი არის ხონის მუნიციპალიტეტის მერიისა და საკრებულოს ხელმძღვანელი პირები. Ამ ჯგუფის შემადგენლობაში 3 წარმომადგენელი ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციიდან, 1 ადგილობრივი მედიიდან და 1 არა ფორმალური განათლების მიმწოდებელი დაწესებულებიდან. Მინდა გითხრათ, რომ სამუშაო ჯგუფმა 8 შეხვედრა ჩაატარა, უფრო სწორად, მათ შორის იყო 2 ონლაინ შეხვედრა, ვინაიდან ჩვენ დაგვემთხვა ჩვენი ჯგუფის მუშაობას COVID რეგულაციები და შეზღუდვის ღონისძიებები. განხილული იყო ამ 8 შეხვედრაზე 9 საკითხი. პირველი და მთავარი საკითხი იყო სამოქმედო გეგმის განხილვა, მიღება, დამტკიცება. შემდგომ პერიოდულად ჩვენ მისმენთ ყველა იმოც ეს განხორციელების მიმდინარეობა, რომელიც სამუშაო ჯგუფის წინაშე იდგა. Მინდა გითხრათ, რომ განხილვის პროცესში საკითხები, რომელიც წარმოშობდა, ამაზე ჩვენ რეაგირებას ვახდენდით. Შემდეგ ურთიერთობები ჰქონდა ადგილობრივ მმართველობასთან, როგორც საკრებულოს, ასევე მერის წარმომადგენლებთან და ოპერატიულად ვახდენდით ამ გადაწყვეტილებების მიღებას. ასევე მნიშვნელოვანი იყო ჯგუფისათვის, რომ სამოქმედო გეგმა, რომელიც მიიღო აღნიშნულმა ჯგუფმა, მისი ლეგიტიმაციისა და სამართლებრივ ჩარჩოში მოქცევის თვალსაზრისით მნიშვნელოვანი იყო მისი დამტკიცება საკრებულოში და 2020 წლის 28 ოქტომბერს საკრებულომ ჩვენს მეწარდგენის სამოქმედო გეგმა დაამტკიცა. მინდა გითხრათ, რომ ფონდის ოხომი აქტიურად თანამშრომლობდა და მისი წარმომადგენელი, რა თქმა უნდა, ყველა ჩვენ სამუშაო შეხვედრას ესწრებოდა ფონდის წარმომადგენელი, პროექტების კონსულტანტი ქალბატონი ნინო ჭაბუკიანი გახლდათ. ყველა მასალა, ყველა შეკრების ოქმი, ყველა ის მასალა, რომელიც ამ შეხვედრას ასახავდა, ამის ორგანიზებას ვახდენდით, რა თქმა უნდა, და ვაგზავნით შესაბამისად ფონდში. მინდა გითხრათ, რომ 4 საკითხი იდგა სამოქმედო გეგმის განხორციელების ამოცანად. პირველი ეს იყო ვებგვერდის განახლება მუნიციპალიტეტის, მეორე იყო ცხელი ხაზის დანერგვა, მესამე ანტიკორუფციული ღონისძიება და მეოთხე გახდათ შესაძლებლობის მქონე პირთა საჭიროებთან ადაპტირება ადმინისტრაციული შენობების. პირველი, მეორე და მეოთხე საკითხი შესრულებული და განხორციელებული სამოქმედო გეგმიდან, მეოთხე საკითხზე სულ რამოდენიმე დღის უკან იმჯერეს სამუშაო შეხვედრაზე და ანტიკორუფციული ღონისძიებიდან ჩვენ ავირჩიეთ ეთიკის კოდექსის შემუშავება და ეხლა ჯგუფი ამის შემუშავებაზე მუშაობს. მინდა გითხრათ მოკლედ, რომ აი ამ ჩვენმა ასე ვთქვათ სამუშაო ჯგუფმა თავისი გაწეული მუშაობის ასე ვთქვათ პარალელურად კიდევ განსაკუთრებული ყურადღება დაუთმოდა ამაში მხარდაჭერა ფონდიდან ჰქონდა და შემდეგ ეროკაშის ფინანსური მხარდაჭერაში გამოიხატა ესეც ყველაფერი, რომ გავა აქტიურად სამოქალაქო საზოგადოება ჩვენს მუნიციპალიტეტში და შეიქმნა დამატებით 2 არასამთავრობო ორგანიზაცია. ერთი არის ფენიქსი, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობებს ქონე პირთა მიმართულებით იმუშავებს, ხოლო მეორე ახალგაზრდობის ჩართულობის ცენტრი,
რომელიც 29 წლამდე ახალგაზრდების უფლებებისა და ინტერესების დაცვის კუთხით იმუშავებს. Თავიანთ მოსაზრებებს გაგვიზიარებენ გურიის რეგიონის წარმომადგენლები. რა მნიშვნელობა ჰქონდა ამ პროექტის განხორციელებას და რა მნიშვნელობა აქვს? რა თქონდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საჯარო მმართველობის რეფორმის განხორციელებას ქვეყნის მასშტაბით. ეს მოქალაქეთა ჩართულობას, მოქალაქეთა ინფორმირებას იმის შესახებ, თუ რა ხდება საჯარო სექტორში, საჯარო მმართველობაში, რა პრინციპებით მუშაობენ, რა პრინციპებით უდგებიან საჯარო მოხელები მათზე დაკისრებულ მოვალეობას, რა პროექტები ხორციელ და მუნიციპალიტეტში და როგორ უნდა მიიღოს ინფორმაცია მოსახლეობამ ამ პროექტების განხორციელების შესახებ. ერთი კვებგრანტის, ეს სუბგრანტი ჰქონდა შარშან, საინტერესო თემებზე ჰქონდა ეს სუბგრანტი ჩვენს ორგანიზაციას, ერთ-ერთი იყო პეტიციის განხორციელება, იმიტომ რომ ძალიან ცოტა მოსახლეობის ცოტა მცირე ნაწილი არის ინფორმირებული, თუ როგორ უნდა განხორციელდეს, როგორ უნდა მიმართოს საჯარო მმართველობას თამიანთი პრობლემების აღმოსაფხვრელად, როგორ უნდა ჩაერთონ ან რა ქვია, ვებგვერდის მეშვეობით, მუნიციპალიტეტის ვებგვერდის მეშვეობით, როგორ უნდა მოითხოვონ გამოთხოვილი ინფორმაციები, როგორ უნდა შეიტანონ პეტიცია თუ სარჩელი თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ პერიოდში გამოიკვეთა რამდენიმე პრობლემა, მთელი ახალ ვებგვერდი, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ვებგვერდი განახლებულ რეჟიმშია და კიდევ არის და სასტარტო რეჟიმში მუშაობს. ჩვენ ვთვლით, რომ საინტერესო პროექტები აქვს მუნიციპალიტეტზე, მათ შორის გამჭვირვალობის მხრი ოზურგეთის მუნიციპალიტეტი ერთ-ერთი პირველია, ვისაც ჰქონდა ონლაინ რეჟიმებში საკრებულო სტომების წარმართვა, ახლა და ჰქონდა თანამონაწილეობითი ბიუჯეტირება უკვე რამდენიმე წელია ხორციელდება და მათ შორის ჰქონდა იყავი თანამმართველი ესეთი ძალიან საინტერესო პროექტი ხმის მიცემის მეშვეობით, ვინც მეთხმაც დააგროვებდა, ის პროექტი ფინანსდებოდა. პირველ წელს იყო 3 წლის უკან 50,000 ლარით პროექტი დაფინანსებული და შემდეგ გაიზარდა და 300,000 ლარით არის წარმოდგენილი. თვითონ საინტერესო პროექტებია, საინტერესოა ჩვენი ამ პროექტში ჩართულობა სამოქალაქო სექტორის, ჩვენი მონიტორინგის განხორციელება და მოსახლეობის ინფორმირება. მე ვთვლი, რომ ამ პროექტს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი მოქალაქეების ცნობიერების ამაღლებისათვის. პროექტი გურიის, იმერეთისა და რაჭა-ლეჩხუმის სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების საერთო ფორუმი საჯარო მმართველობის რეფორმის საგზაო რუკის მონიტორინგის მიზნით ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს იმერეთის, გურიის და რაჭა-ლეჩხუმის ყველა იმ მუნიციპალიტეტში, სადაც ის ხორციელდება. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მაგალითზე მინდა აღნიშნო, რომ სახეზია მნიშვნელოვანი პროგრესი საჯარო, კერძოდ კი ადგილობრივი თვითმმართველობის საგზაო რუკის განვითარების თვალსაზრისით, ჩვენს მიერ ჩატარებული სამი მონიტორინგის პერიოდის მიხედვით. პროექტის დაწყების დროის ათვლიდან მიმდინარე ეტაპამდე მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდება და ხორციელდება. ადგილობრივ თვითმმართველობაში მოქალაქეთა მონაწილეობის, თვითმმართველობის, როგორც წარმომადგენლები, ასეთი აღმასრულებელი ორგანოების გამჭვირვალეობის, ანგარიშ ვარდებულობის, ეფექტურობისა და ეფექტიანობის ხარისხის გაზდის თვალსაზრისით. მუნიციპალიტეტების ოფიციალურ ვებგვერდზე მისაწვდომია ონლაინ განცხადებები ვაკანსიების შესახებ, დაცულია ვაკანსიების გამოცხადების ვადები. ჩვენი პროექტის ფარგლებში ამუშავდა ახალი აპლიკაცია LCMNG, სადაც განთავსებულია საკრებულოს წევრების კომისიების
და ფრაქციების, ასევე აპარატის სრული საკონტაქტო ინფორმაცია. Საიდანაც შესაძლებელია საკრებულოს წევრებს წერილი მიწეროს მოქალაქემ და ონლაინ მიიღოს პასუხი ელექტრონულ ფოსტაზე. Პროექტის მიმდინარეობის პერიოდში მუნიციპალიტეტში შეიქმნა მონაწილეობის ისეთი ფორმები, როგორიცაა მერის მრჩეველთა საბჭო, გენდერული საბჭო, მაგრამ არ არის შეშემეპირთა საბჭო. საქართველოს სასოფლო დარბაზი ახალი პროექტით ამ აპლიკაციის რებრენდინგის თაობაზე შესაძლებლობას მოგცემს, ასევე ელექტრონულად მიმართოთ მერიის სამსახურებს წერილობით და დისტანციურად მიიღოთ პასუხი. მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ მუნიციპალიტეტი ჩვენი პროექტის დაწყების შემდეგ გადავიდა მოქალაქეთა მონაწილეობის ისეთ უაღრესად კარგ ფორმაზე, როგორიცაა სამოქალაქო ბიუჯეტირება. განხორციელებული პროექტის ფარგლებში შეიქმნა ონლაინ აპლიკაცია „იდეა ლანჩხუთი G“, სადაც ყველა ლანჩხუთელს შეუძლია შესაძლებლობა აქვს განათავსოს საკუთარი პროექტი მონაწილეობითი ბიუჯეტირებისათვის. უნდა აღინიშნოს, რომ წელს კენჭისყრაში მონაწილეობა მიიღო 12,000-მდე მოქალაქემ. შეირჩა ორი პროექტი, რომელიც დაფინანსდა 70,000 ლარით. ლანჩხუთის საინფორმაციო ცენტრმა მუნიციპალიტეტის მერიასთან ერთად შეიმუშავა პროექტი. ამ პროექტის ფარგლებში მაღალი რანგის საჯარო მოხლეებისაგან და ადგილობრივი სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებისაგან შექმნილ ანტიკორუფციული სტრატეგიის ფორმირების სამუშაო ჯგუფი. ჯგუფი შეიმუშავებს მუნიციპალიტეტის მერიის საშუალო ვადიან ანტიკორუფციულ სტრატეგიას. სტრატეგიას დაამტკიცებს მერი და სავალდებულო გახდება სახელმძღვანელოდ. რაჭა ლეჩხუმის რეგიონის წარმომადგენლები გვერდებიან. აღნიშნული პროექტის ფარგლებში ჩვენმა ორგანიზაციებმა ცაგერის მუნიციპალიტეტში განვახორციელეთ 3 დაგეგმილი მონიტორინგი. ძირითადად ეს ისახებოდა 3 კომპონენტში: ეფექტიანობა, გამჭვირვალობა და ინკლუზიურობა. აღნიშნული პროცესი ჩვენთვის არ იყო რთული, გამომდინარე იქიდან, რომ მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის, როგორც საკანონმდებლო, ისე აღმასრულებელი სტრუქტურა მზად არის და გამოთქვამს საუბარს ითანამშრომლოს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებთან და განახორციელოს და გაითვალისწინოს ყველა ის რეკომენდაცია, რაც ჩვენს მიერ არის მიწოდებული. ძირითადად ეფექტია გამჭვირვალობა თავის მხრივ მოიცავს ონლაინ ვებგვერდების, ონლაინ გვერდების გამართულობას და მარტივად უნდა იყოს ხელმისაწვდომი მოსახლეობისთვის, რაც მეტნაკლებად უზრუნველყოფილია მუნიციპალიტეტის მხრიდან და რა თქმა უნდა ყველაფერი არ არის იდეალური და მოწესრიგებული და ამისთვის ჩვენ ვაკეთებთ ძალიან კარგ საქმეს და თანამშრომლობთ მუნიციპალიტეტთან. ონლაინ განცხადებები ვაკანსიების შესახებ, ვაკანსიის გამოცხადების ვადები, მათი არადისკრიმინაციულობა ზოგადად დაცულია. საკონტაქტო პირები ვებგვერდზე არის გამოტანილი, არის თანამდებობის პირების ბიოგრაფიები, არის საჯარო და ხელმისაწვდომი, ასევე ძალიან კარგად არის უზრუნველყოფილი საჩივრის ფორმა, განცხადების ფორმა, პეტიციის შექმნა. შეუძლიათ მოქალაქეებს იაქტიურონ და ძალიან მარტივად გააკეთონ ეს ონლაინ გვერდის საშუალებით. ასევე თუმცა გვაქვს ჩავარდნილი, რომ არ გვაქვს, არა აქვს მუნიციპალიტეტის მიღებისა და კონსულტაციისათვის ონლაინ და არ არის საჯარო და
ასევე საკრებულოს ხდომები, ნორმატიული აქტები, დადგენილებები, ყველა არ არის საჯაროდ გამოტანილი, თუმცა არის რაღაც გარკვეული ნაწილი და ჩვენ გვაქვს რეკომენდაცია მათთვის და ისინი პირდებიან, რომ ამ ყველაფერს აუცილებლად გამოასწორებენ. რაც შეეხება ყველაზე დიდი ჩავარდნა მუნიციპალიტეტს აქვს ინკლუზიურობის მხრივ, ეს არის შემოპირებისთვის ადაპტირებული გარემოს შექმნა და ჩვენი რეკომენდაციაა, რომ ადმინისტრაციული შენობები იყოს პანდუსებით აღჭურვილი და შიშამპირებს შეეძლოთ გარემოსთან ადაპტირება და მათთვის შეუფერხებლად ქონდეთ ურთიერთობა თვითმართველობასთან. თუმცა ყველაზე ისევ ერთ-ერთი დიდი პრობლემა საჯარო მმართველობის რეფორმის განხორციელების პროცესში არის ბიუჯეტირება. აქვს მუნიციპალიტეტს გაწერილი სოციალური ბიუჯეტი და საკმაოდ კარგად, თუმცა გენდერული ბიუჯეტი, რასაც ჰქვია მგზნობიარე ბიუჯეტი, არ არის გაწერილი, არ აქვს სამოქალაქო ბიუჯეტირების პრაქტიკა დანერგილი და ჩვენი ყველაზე რეკომენდაციაა, რომ განახორციელონ აღნიშნული საკითხები, ვითარონ და ჩვენის მხრივ პროექტებს ფარგლებში ვახორციელებს სუბგრანტით პროექტებს და ჩვენ ისეთ საკითხები გამოგვაქვს განსახორციელებლად, რაც მუნიციპალიტეტისთვის არის აუცილებელი და განსახორციელებელი. პროგრამის ფარგლებში მესამე ჩატარდა საჯარო მმართველობის რეფორმის საგზაო რუკის მონიტორინგის მესამე ეტაპი. შესაბამისად დაიდო რეკომენდაციები, რომელთაგან ერთ-ერთი იყო მუნიციპალიტეტის ვებგვერდის გამართულად მუშაობა. ვებგვერდი არის მუდმივად განახლებადი და ასევე გათვალისწინებული იქნება ყველა ის შენიშვნები, რაც ამ რეკომენდაციების შედეგად დაიდო. აუცილებელია ვებგვერდის გამართულ მუშაობასთან ერთად დაინერგოს ელექტრონული მექანიზმები. არასამთავრობო ორგანიზაციებთან შექმნილი სამუშაო ჯგუფი იკრიბება ყოველთვიურად და ხდება ანგარიშგება იმ რეკომენდაციებზე, რომელიც დაიდო ამ პროექტის ფარგლებში. საჯარო მმართველობის რეფორმის საგზაურობის მონიტორინგის მიზნით განხორციელებული პროექტის ფარგლებში შექმნილი სამუშაო ჯგუფი აქტიურად თანამშრომლობს აბულაურის მუნიციპალიტეტთან, რაც ხელს უწყობს მუნიციპალიტეტის საქმიანობის გამჯერებას. მუნიციპალიტეტი ითვალისწინებს ყველა იმ რეკომენდაციის შესრულებას, რომელიც მონიტორინგის შედეგად შემუშავდა და ეტაპობრივად ხდება საგზაო შესაბამისი რეაგირება. ქალბატონია, ერთგვარი შეჯამება რეზუმე რომ ვაქცინოთ, თუ შეიძლება და ვთქვათ ჩვენს სამბლოს. დიახ, მინდა ვაშნა ის რომ პროექტი არ დასრულებულა, ამ პროექტი გრძელდება. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია უამრავი ღონისძიება, მათ შორის ყველა მუნიციპალიტეტში ჩატარდება მრგვალი მაგიდები, რიგით მეოთხე მონიტორინგი ჩატარდება აუცილებლად საჭიროების შეფასება ადგილობრივ მოსახლეობის და მომავალში აუცილებლად გაგიზიარებთ მიღწევებს სამკუთხით და ასე ვთქვათ შევაჯამებთ პროექტის მსვლელობას. ძალიან დიდი მადლობა. მე მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეხებოდა პროექტს, რომელიც საქართველოს სამ რეგიონში, იმერეთში, გურიასა და რაჭა-ლეჩხუმში ხორციელდება. ევროკავშირის მიერ არის დაფინანსებული ეს პროექტი და პროექტის სახელწოდება გახლავთ გურიის, იმერეთისა და რაჭა-ლეჩხუმის სამოქალაქო ორგანიზაციათა საერთო ფორუმი სახელმწიფო მმართველობის რეფორმის საგზაო რუკის მონიტორინგისთვის. წარმატებები მინდა გისურვოთ. მე გემში გაბედით ნახვამდის.